და დღეს ვისაუბროთ შუალედურ არჩევნებზე, რომელიც გაიმართა 31 ოქტომბერს, კერძოდ საგარეჯო საკითხზე, სადაც მე წინასაარჩევნო კამპანიაში დასაუკენჩისას დღესაც მოგვდებოდი. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი განცხადება გაკეთდა პოლიტიკოსებისგან, თავად თამარ ხიდაშელისგან, სხვა მხარდამჭერებისგან, მაინც დღესაც დარჩა შეკითხვები და მინდა რომ შეკითხვებს ჩვენ გავცეთ პასუხი თქვენს. თუ ექნებათ შეკითხვებამდე დაკავშირებით მძადლად კი პასუხოთ. მინდა თავიდან დავიწყოთ ამემდებლად იმ პერიოდიდან, როდესაც კოალიცია შეთანხმდა თამარ ხიდაშელის კანდიდატზე. გახსოვთ ალბათ, ეს ცოტათ დაგვიანებითაც იყო, იმიტომ რომ ცნობილი იყო, რომ კონკურენტი ირმა ინაშვილი მუშაობდა საგარეჯოში და აპირებდა კენჭისყრას. მას უკვე გახსნილი ჰქონდა შტაბი, მას ჰქონდა სამი თვე იმისთვის, რომ ყველა სოფელში მისულიყო და ეწარმოებინა კამპანია, ამიტომ მას უპირატესობა ჰქონდა, როგორც კი ჩვენ დავიწყეთ კამპანია, რომელიც ორი თვის მანძილზე მიმდინარეობდა. ხუთი პოლიტიკური სუბიექტი, ხუთი პარტია, პარტნიორი პარტია შეთანხმდა თამარ ხიდაშელის კანდიდატურაზე. მას მხარს უჭერდა ხუთივე პარტიის აქტივისტები, მაღალი თანამდებობის პირები, ლიდერი, პარტიული ლიდერები, რაც მთელი საარჩევნო კამპანიის პერიოდში გამოჩნდა და შედეგი გამოიღო. მაგრამ მიუხედავად ამისა, იყო ხარვეზობით, საკმაოდ გვიან დაიწყო კოალიციამ თვითონ საარჩევნო კამპანიაში ჩართულობა და ამ ხნის მანძილზე, როგორც აღნიშნე, ირმა ინაშვილს ჰქონდა უპირატესობა. არჩევნები იყო საკმაოდ პოლარიზებული. რესპუბლიკელი კანდიდატი თინა ხიდაშელი, თამუნა ხიდაშელი უკაცრავად პატრიოტ ალიანს კანდიდატი ირმა ინაშვილს, რომლის საგარე ორიენტირი არის საკმაოდ ბუნდოვანი და მისი განცხადებები ხშირ შემთხვევაში ნიჰილიზმს თესავს საქართველოს არჩევანში, გავხდეთ ევროპის და ევროატლანტიკური წევრი, ოჯახის წევრი. არჩევნების მანძილზე იყო არაერთი ცრუ ბრალდება, უარგუმენტო ბრალდება ირმა ინაშვილის მხრიდან, რომ საარჩევნო კამპანიის დროს თამუნა ხიდაშელი იყენებდა ადმინისტრაციულ რესურსს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრჯერ განმარტეთ, რომ პოლიტიკურ თანამდებობის პირებს აქვს უფლება, რომ ჩართული იყოს წინასაარჩევნო კამპანიაში, არ შეჩერებულა ირმა ინაშვილის მხრიდან ეს ბრალდებები. გარდა ამისა, მას ჰქონდა პერიოდი, როდესაც სანამ დასახელდებოდა კოალიციის კანდიდატი, ეწარმოებინა კამპანია, სადაც ის ირიბად თუ პირდაპირ მინიშნებებით ცდილობდა ამომრჩეველი შეეყვანა შეცდომაში, რომ ის იყო სახელისუფლებო კანდიდატი, ქართული ოცნების კანდიდატი. ამ არჩევნების დროს ამასთან დაკავშირებით კოალიციამ განცხადებაც გააკეთა საერთოდ, თუმცა განცხადება საკმარისი არ იყო. ჩვენ დაგვწირდა ძალიან ბევრი მუშაობა. თამარ ხიდაშელს ჰქონდა უშუალო შეხვედრები ყველა სოფელში, გარდაგარ ყველა ოჯახში და გარდა იმისა, რომ ის საუბრობდა ყველა იმ მიღწევაზე, იმ რეფორმაზე, რომელიც ამ სამი წლის მანძილზე ხელისუფლებამ აწარმოა და მიაღწია, რა შედეგებსაც მიაღწია. გარდა ამისა, ის საუბრობდა იმასაც, რომ ის იყო სახელისუფლებო კანდიდატი, ქართული ოცნების კანდიდატი და გააგრძელებდა იმ რეფორმებს, რასაც ხედავს ჩვენი საზოგადოება და მოსახლეობა ამ სამი წლის მანძილზე. მიუხედავად ამისა, ეს ბრალდებები არ თავრდებოდა, ბევრი განმარტებაც გავაკეთეთ კიდევაც, თუმცა ძალიან მალე მოუწია ირმა ინაშვილს ამ სახელისუფლებო ქურქის გახდა, ასე ვთქვათ, როდესაც კოალიციის ლიდერები უკვე საჯარო ღონისძიებებით, მიტინგებით, შეხვედრებით უშუალოდ ჩაერთნენ ამ კამპანიაში. ინაშვილი არ უარყოფდა კიდევაც, რომ ის ბედნიერი იქნებოდა, ძალიან გაუკეთებელი ამ პროცესმა, რაც საარჩევნო კამპანიის დროს უზრუნველყო ის, რომ გამოჩნდა ირმა ინაშვილის სტრატეგია, რა სტრატეგიას მან აირჩია არჩევნების დროს. სამწუხაროდ არ შეცვალა მან ეს მიმართულება, როგორც კი თამარ ხიდაშელი დასახელდა, ასევე მისი ძირითადი ოპონენტი, როგორც თვითონ აცხადებდა, იყო რესპუბლიკური პარტია და არა ქართული ოცნება. მიუხედავად იმისა, რომ ბერჯერ მიუთითეთ მას, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს მისთვის, ქართული ოცნების ერთ-ერთი წამყვანი პარტია, რესპუბლიკური პარტია და ჩვენ ვცანდო პარტნიორი ამ კოალიციაში, რაც უნდა საწყენი იყოს მისთვის, ჩვენ ერთიანი კანდიდატი შეეშვამას. მას ჰქონდა ტელევიზიური უდიდესი რესურსი, რომელიც ახლაც აქვს და მთელი არჩევნებში ის იყენებდა ტელევიზიას კამპანიისთვის.
ისევ და ისევ საქართველოს სამორჩეული და საზოგადოება ის დღესაც იძახს რომ მან გამოიმარჯვა. მიუხედავად იმისა რომ ცესკოს პარტიაზე ის თვლიდა რომ რესპუბლიკურ პარტიის გინებით რომლის წევრიც არის თამაშელი და ის წარმომადგენელი ის მიაღწევდა ისევ ამ რომ რესპუბლიკელობა რესპუბლიკელი კანდიდატი კოალიციისთვის არის თვალა და ეს არ არის მხოლოდ სამხედროების უბანი ერთიანად ითვლება, ამიტომ ფარულობა დაცულია ყველა იმ ამომრჩევლის, რომელიც სპეცუბანზე აძლევს ხმას სამხედრო მოსამსახურეს იქნება თუ შინაგან სამინისტროს მოსამსახურეს. ამიტომ თუ არ ჩავთვლით ამობანს, ამ შემთხვევაშიც თამარ ხიდაშელი ლიდერობს, ის იგებს არჩევნებს. აქ სპეცუბანზე კონკრეტულად რო გითხრათ, ესეთი ვითარება იყო. ერთ-ერთმა რეგისტრატორმა, ერთ-ერთ ამომრჩევალს მეცა ერთი ბიულეტენით მეტი. მან ეს დააფიქსირა, დაწერა ახსნა განმარტებითი ბარათი, მაგრამ სამწუხაროდ ახსნა მარტივი დაულუქავთ კონვერტში. თვითონ სამწუხაროდ ახსნული მასალა დაიხსნა. ამიტომ მოხდა მას დალუქული კონვერტის ახსნა განმარტება მოხდა იმ მასალებში, რომელსაც ლუქავენ სარჩევნობის დახურვის შემდეგ. აი ბევრი კითხვა გაჩნდა, როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ და მოვიგეთ არჩევნები. ბევრი კითხვა გაჩნდა მაშინ ჟურნალისტებიდან, კარგად მახსოვს, რომ პირველმა დავწერე, რომ გავიმარჯვეთ, ხო? საიდან იცით შედეგები და ოქმები გაქვთ თუ არა? რა თქმა უნდა, უშუალოდ ოქმები ჩვენ არ გვქონდა, იმიტომ რომ ნაწილი გვქონდა ოქმების. აი იმაზეც მინდა გითხრათ, თინა ხიდაშელის სურათი, სადაც ის ოქმების რიცხვების შეყავს კომპიუტერში, სადაც ჩემს მიერ გადაღებული ფოტო, სადაც თინა არის საარჩევნო შტაბში, როგორც კი დამთავრდა არჩევნები, თინა შემოგვიერთდა საარჩევნო შტაბში, ერთად ველოდებოდით შედეგებს. ეს ჩვეულებრივი პროცესია, როდესაც ჩვენ საკუთარ დამკვირვებელთან რეკავ ყველა უბანში და კითხვი ხარ და გითვლით რამდენი ხმა და ჩვენ ცალკე ვითვლიდით და ვაგროვებდით ინფორმაციას, რა ხდებოდა და ნელა როგორც კი პატარა უბნები უკვე დაითვალეს და უქმები იყო, უქმის ასლები მოდიოდა უკვე საარჩევნო შტაბში და სწორედ ამ უქმებზე, ამ უქმების შეჯამებით იყო დაგავებული თინა, რომელიც ამას არავის არ აძლევდა და თვითონ აკეთებდა და ამან გამოიწვია ძალიან სრულიად არაპროფესიონალური, დილეტანტული სასაცილო კომენტარები, სადაც ხალხი წერდა, რომ ჟურნალისტებს მეკითხებოდნენ სამწუხაროდ, თინა საარჩევნო უბანზეა, თინა ოლქშია, ბიულეტენებს ითვლის და თუ კარგად ნახავთ, იქ ფრიდონ საყვარელიც ჩანს ფოტოში, ჩვენი პარლამენტარი, რომელიც ასევე სხვა პარლამენტართან, სხვა ჩვენს მხარდამჭერებთან და პარტიის წევრებთან ერთად იყო საარჩევნო შტაბში და ერთად გულშემატკივრობდით თამარს. თვითონ უბანზე რომ გითხრათ, მეცამეტე უბანზე, სადაც შეიკრიბა სპეცუბნის
ხმები გაჩნდა პრობლემა, საშუალება არ მიცეს კომისიის წევრებს მუშაობის გახსოთ, ალბათ რო ესე იგი პიკე წერება, მიტინგი მოაწყო ინაშულმა თავის მხარდამჭერებთან ერთად, მაგრამ როგორც კი მიეცათ მას საშუალება იმის, რომ დაეწერათ საჩივარი და უზრუნველყოფილი იყო ამ საარჩევნო მასალის, დალუქული მასალის უსაფრთხოდ გადატენა საალყო საარჩევნო კომისიაში, ისინი დაიშალნენ. მოხდა ეს მთელი მასალა საარჩევნო კომისიაში, მაგრამ სანამ ეს გაუგებრობა და პრობლემა წარმოიშვებოდა, მანამდე მოხდა დათვლა უკვე საარჩევნო ბიურეტენებს, ამიტომ ჩვენ მონაცემები ვიცოდით. არა, უბანზე ხო ითვლიან, უბანი, სპეცუბანი და უჯარმის უბანი შეერთდნენ, დათვალეს და როდესაც მასალას ლუქავდნენ უკვე ოქმის შედგენილზე, ეს ახსნა განმარტებითი ბარათიც დალუქეს, რაც არ იყო რამაც გამოიწვია პრობლემა. დღეს ცესკოში არსებობს საჩივრები, ამასთან დაკავშირებით ძირითადი შინაარსი არის, რომ იპოვონ, ანუ ვნახოთ ეს ახსნა განმარტებით ბარათი, რომელიც ყველაფერს ახსნის და პრობლემა აღარ იარსებებს. მე ვერ ვხედავ ვერც სამართლებრივ არგუმენტს და ვერანაირ არგუმენტს, რომ გადათვლა მოხდეს ამ უბნის, მაგრამ კიდევ ერთხელ ხალხს უსმენ, რომ იმ შემთხვევაში თუ გაუქმება კიდევაც, თუმცა ამის არანაირი საფუძველი არ არსებობს, მაინც იგებს თამარხი და შელი და ის არის არჩეული კანდიდატი საგარეჯოს მიერ. მაგრამ მიუხედავად ამისა არ ვთვლი, რომ საჭიროა ამ უბნის გადათვლა, თუმცა ამის გადაწყვეტება ცესკომ უნდა მიიღოს და მე არადა ცესკომ უნდა გადაწყვიტოს როგორი იქნება ამ საჩივრების ბედი და რას გადაწყვეტს საარჩევნო კომისია, ცენტრალური საარჩევნო კომისია. ეს იყო, რისი თქმაც მინდოდა კონკრეტულად ამ შეკითხვებზე. სპეცუბანზე კი სპეცუბანზეც გეტყვით, მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რაზეც საუბრობდა ასევე ოპონენტი პერმანენტულად, რომ სპეცუბანის შექმნა და საარჩევნო პერიოდის, ანუ საარჩევნო კეჯის დროს სპეცუბნის არსებობა, ეს იყო ისევ ძველი პრაქტიკა, ნაციონალური ისტორიიდან მოყოლებული პრაქტიკა, ისევ ვიყენებთ, გადავისროლეთ სამხედრო ნაწილი საგარეჯოში და ისევ ვიყენებთ ამ ადმინისტრაციულ რესურსს, მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ ეს არის არც ცესკოს მოთხოვნა, არც უნივერსალური ეს მოთხოვნა რო არსებობდა, ეს არის კანონის მოთხოვნა, რომ არსებობდეს სპეცუბანი. ცესკომ მიეწოდა ინფორმაცია თავდაცვის სამინისტროს, რომელიცგანაც მიიღო ინფორმაცია, რომ 2015 წლის იანვრიდან, მაშინ როდესაც საუბარიც კი არ იყო სრულებრივ არჩევნებზე და საგარეჯოში საარჩევნო პერიოდზე, უკვე არსებობდა მუხროვანში სამხედრო ბაზა, რომელიც შემადგენლობაც იყო 557 სამხედრო ბაზა. ამ კანონი ავალდებულებდა უკვე ცესკოს შექმნილი იყოს სპეცუბანი. თუ წინა პრაქტიკას შევადარებთ, რაზეც იყო აპელირება უსაფუძვლო, წინა პერიოდში არჩევნებთან ძალიან მალე, არჩევნებთან ძალიან ახლოს, როგორც კი გამოცხადდებოდა არჩევნები, ხდებოდა მუბნების შექმნა და გადასროლა სამხედრო ბაზების, სამხედრო შემადგენლობების სხვადასხვა ნაწილში და ამით უზრუნველყოფა ხმების, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ვითარება, როდესაც ჩვენ უკვე იანვარში შესაბამისი დოკუმენტებით ეს დამტკიცებული ბრძანებით სასამართლომაც ეს დაამტკიცა, უწყობათა შორის კომისიამაც ეს მიიღო, თუმცა უწყობათა შორის კომისიამ გააკეთა რეკომენდაცია, რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი და საკანონმდებლო ცვლილებით მივახწევთ იმას, რომ კითხვები არ რჩებოდეს, მიუხედავად რომ კანონი გვთხოვს ამას შეკითხვები არ იყოს, ეს ცალკე პროცესია, მაგრამ თუ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ველაპარაკებთ, ეს იყო აბსოლუტურად განსხვავებული წინა პერიოდისგან. იანვარში ჯერ კიდევ როცა საუბარი იყო საგარეჯოში არჩევნი, უკვე ეს ბაზა არსებობდა. შეიქმნა სპეცუბანი, რომელიც მიუერთდა მე-13 უჯარმის უბანს, იქ მიეცეს სამხედროებმა, გაერთიანდა